ნავიგატორი. მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის სტუდენტებმა წარმოადგინეს ბინის მოწყობის ორიგინალური პროექტი City Home. ახალგაზრდა ინჟინერებმა და დიზაინერებმა შეიმუშავეს ავეჯის სპეციალური სისტემა, რომელიც მარტივად თავსდება მცირე ფართის სივრცეში. ამასთანავე მფლობელის სურვილის მიხედვით ტრანსფორმირებაც შეუძლია. City Home სენსორებითაა აღჭურვილი. ბინის მფლობელი ავეჯის გადაადგილებასა და განათებას ჟესტების მიხედვით აკონტროლებს. Massachusetts-ის ტექნოლოგიური ინსტიტუტის განცხადებით გამოგონება ტექნიკური სრულყოფის ბოლო ეტაპზეა და გაყიდვაში 2015 წლის მეორე ნახევარში გამოჩნდება. თქვენ მსოფლიო მოდის სიახლეები გაინტერესებთ კომუნიკატორი წარმოგიდგენთ აპლიკაციას Grabble the Fashion Finder, რომელიც ონლაინ-შოპინგის მოყვარულებზეა გათვლილი. პროგრამა სხვადასხვა რესურსზე შერჩეულ პროდუქტს ერთ სივრცეში უყრის თავს. გარდა ამისა, კოლექციებისა და ტენდენციების იმ ჩამონათვალს წარმოადგენს, რომლითაც მსოფლიოს წამყვანი ტრენდსეტერები ინტერესდებიან. აპლიკაციას კიდევ ერთი საჭირო ფუნქცია გააჩნია. მომხმარებელს აწვდის ინფორმაციას მის მიერ მოწონებულ საქონელზე გამოცხადებული ფასდაკლების შესახებ. Grabble the Fashion Finder თავსებადია iOS-ის ოპერაციულ სისტემებთან. ვიდეო თამაშების მწარმოებელმა ამერიკულმა კომპანია Nexus-მა საზღვაო სტრატეგიული ჟანრის თამაში Navy Field-ის მეორე ნაწილი გამოსცა. Navy Field 2 მეორე მსოფლიო ომის დროინდელი საზღვაო ბრძოლების ონლაინ სიმულატორია და წინა ვერსიისგან განსხვავებით გაუმჯობესებული გრაფიკული გამოსახულება და სიუჟეტი აქვს. Gamers შეუძლია ითამაშოს გერმანიის, დიდი ბრიტანეთის, იაპონიისა და ამერიკის შეერთებული შტატების პროფილით. აირჩიოს სასურველი ხომალდი. იქნება ეს ავიამზიდი, წყალქვეშა ნავი, სადესანტო, სადარაჯო თუ ნავსაწინააღმდეგო ხომალდი. საზღვაო დაპირისპირებებში დაგროვილი ქულების ხარჯზე კი ანახლებს შეიარაღებას და ზრდის ეკიპაჟის ბრძოლის უნარიანობას. კომუნიკატორი.